გვინდა გაგიზიაროთ ამბავი, რომელიც ჟურნალ გლოსის ახალ საშემოდგომო ნომერს ეხება, რომლის პრეზენტაცია გაიმართა გუშინ. საღამოს ფარგლებში სამი ქართველი დიზაინერის ჩვენება მოეწყო, რომლებმაც ახალი კაფსულა კოლექციები სპეციალურად ამ დღისთვის შექმნეს. გარდა ამისა, მისულ სტუმრებს მრავალფეროვანი შოურუმის დათვალიერების შესაძლებლობაც ჰქონდათ, სადაც საშემოდგომო სეზონის ამოსი და აქსესუარები იყო წარმოდგენილი. აღსანიშნავია, რომ გლოსი პირველი ქართული ჟურნალია, რომელიც ინგლისურ ენაზე გამოიცემა და ის პრემიუმ კლასის სასტუმრებსა და წამყვან ქართულ კომპანიებში ვრცელდება. შეგახსენებთ, რომ გამოცემა უკვე 6 წელია ქართული მოდის ბიზნესის განვითარებას უწყობს ხელს. მე გამომრჩეს და ნამდვილად განსაკუთრებული და გამორჩეული, ნამდვილად magic cover-ი გამოგვივიდა. ბრენდს ოდნავ მოგვიანებით კიდევ დავუბრუნდებით. წავკითხეთ ჩვენი კოლექცია. ჟურნალი გლოსი უკვე 6 წელი არსებობს ქართულ ბაზარზე. ჩვენ ვართ გამოცემა, რომელიც აქტიურად აშუქებს კულტურას, მოდას, ტურიზმის სფეროს საქართველოში. დღევანდელი ღონისძიებაც სწორედ მოდის სფეროს მიეძღვნა. დღეს წარმოდგენილი იყო ატელიე ჯიოფეშელების ჩვენება, ასევე ჯიოფეშელების ორი დიზაინერის, მერიკო ფხაკაძის და ილია დავითაშვილის ჩვენება. გლოსისთან თანამშრომლობთ უკვე თითქმის 2 წელზე მეტია და ყოველთვის გამოგვაქვს ქართული დიზაინერების ნამუშევრები, ასევე შოურუმზეც იღებენ ჩვენი დიზაინერები მონაწილეობას. ძალიან მოხარული ვარ იმით, რომ ვარ გლოსის ივენთზე. ყოველთვის განსაკუთრებული ღონისძიებები არის ხოლმე, მაგრამ დღევანდელი კიდევ უფრო განსხვავებული და განსაკუთრებულია ჩემთვის, რადგან ერთ-ერთი იქავე გოგო ვარ, ასე ვთქვათ.